5 ივლისს თბილისის ცენტრალური ქუჩები ღირსების მარშის წევრების ნაცვლად ძალადობრივმა ჯგუფებმა დაიკავეს. იძალადეს ჟურნალისტებსა და სხვა მოქალაქეებს. ამ დღეს თბილისში 55 ადამიანი დაშავდა, მათ შორის 53 ჟურნალისტი, მაგრამ გაცილებით მეტი დაზარალდა, მუჯლუგუნებითა თუ სიტყვიერი შეურაცხყოფით. მოძალადებმა დაარბიეს თბილისი პრაიდის ოფისის განვითარებული პროცესებისა და დაძაბულობის გამო თბილისი პრაიდის გუნდმა გადაწყვიტა ღირსების მარში გადაეტო. გიორგი თაბაგარი გვიერთდება პირდაპირ ეთერში თბილისი პრაიდის ხელმძღვანელი. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გიორგი, თქვენ 5 ივლისს ევრონიუსის ეთერში განაცხადეთ, რომ 5 ადგილმდებარეობა შეიცვალეთ, რადგან ყველგან მოგაგნეს ძალადობრივმა ჯგუფებმა. ახლა როგორი არის ვითარება, რომ მოგვიყვეთ? Ქეონდა რეალობაზე საუბრობთ. დიახ. დღეს ანუ შედარან საბედნიეროდ ისეთი მასშტაბი არ აქვს ამ სიტყვის, ანუ 5 ივლისს კონკრეტული მიზეზი ჰქონდათ იმ ადამიანებს, იყვნენ ორგანიზებული, მათ ჰქონდათ ოპერაცია კონკრეტული დაგეგმილი, ეს ნახევრად სამხედრო ოპერაცია, რომ თავს დასხმოდნენ სხვადასხვა სამოქალაქო ორგანიზაციებს და ჟურნალისტებს. რა თქმა უნდა, ეს ყოველდღიურად არ გრძელდება საბედნიეროდ, თუმცა ეს ჯგუფები, ეს ადამიანები ცხოვრობენ ჩვენ ირგვლივ, ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ სამეზობლოში და სხვაგან, და ზოგადად მომატებული არის აგრესია ქვეყანაში, ამას მოწმობს ყველაფერი ის, რაც მოყვა 5 ივლისს. ჯინი გამოუშვა ერთგვარად ხელისუფლებამ ბოთლიდან, ბოროტ ჯინი თან, რომელიც მთელ ქალაქს მოედოდა, ადამიანებს ესხმიან თავს ისეთი განმასხვავებელი ნიშნების გამო, რომ წარმოუდგენელია, რომ ესეთ რეალობაში გავაგრძელოთ ცხოვრება. რა გეტყვით საზოგადოების მხარდაჭერაზე LGBTQ თემის წევრების მიმართ? შეიცვალა რაიმე ამ მხრივ 5 ივლისის მოვლენების შემდეგ? საკმაოდ ცოტა დრო გავიდა 5 ივლისის შემდეგ, ჯერ კიდევ პროცესშია ეს ყველაფერი, ან ჩვენ, ანუ ალტაშილან დანაშაულის ჩამდენი ადამიანები, ორგანიზატორები მძალადობის და არ გადამდგარა მათ შორის ხელისუფლება, მე ვფიქრობ, რომ მათი პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად უნდა იდგეს დღის წესრიგში. შესაბამისად, ეს პროცესი დასრულებული არ არის და ჩვენ ესე რაღაც წარსული დროით ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ აისახა საერთოდ ეს ყველაფერი ქვიარ თემის მდგომარეობაზე მათ შორის. ჩვენ ველოდით, რომ მომატებული იქნებოდა ძალადობა მთელი ამ პროცესის შემდგომ, თუმცა მასშტაბებზე რა თქმა უნდა არ გქონდა ზუსტი წარმოდგენა და არ ველოდით, რომ სახელმწიფოს მხრიდან იქნებოდა სრული იგნორი ადამიანის უფლებების დაცვის და სიცოცხლის უფლების დაცვის კუთხით მათ შორის. ანუ ესეთ უმოქმედო პოლიციას არ ველოდით ჩვენ და დიდი იმედგაცრუება იყო ალბათ ყველასთვის. როგორ ფიქრობ, შედგა თუ არა პრაიდის კვირეული, მიუხედავად იმისა, რა მოვლენები განვითარდა 5 ივლისს თბილისში? დიახ, ან პრაიდ კვირაულის სამი სხვადასხვა ორგანიზებისგან შედგებოდა, სამივე ძალიან მნიშვნელოვანი იყო. პირველი ორი ფესტივალიც და ფილმის ჩვენებაც საკმაოდ კარგად ჩავატარეთ. მასზე ვიცით ყველა რაც მოხდა, სამწუხაროდ ვერ შევძელით იმ გეგმის განხორციელება რაც ჰქონდა და ეს რა თქმა უნდა გვიტოვებს ძალიან დიდ ხინჯს, რომ ჩვენ ვერ შევძელით მორიგ ჯერზე სახელმწიფომ ვერ შეძლო ადამიანების უსაფრთხოების და კონსტიტუციური უფლებების დაცვა. თუმცა 6-ში იყო ძალიან მნიშვნელოვანი აქტი სამოქალაქო სოლიდარობის, რომელიც პარლამენტთან აქციით შემოიფარგა და ძალიან ბევრი ხალხი იყო იქ და მთელი ეს მუხტი, რომელიც ქვიარ თემა მიიღო ამ პროცესში, მათ შორის სოლიდარობის კუთხით, არის მნიშვნელოვანი და მათ შორის ეს ბრაზის მომენტი, რომელიც საზოგადოებას დარჩა ამ ყველაფრიდან, იმეც ვიტოვებთ, რომ პოზიტიური გარდაქმნებისთვის იქნება გამოყენებული და უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრებთ ხოლმე. 5 ივლისს საზოგადოება მიხილა თბილისი პრაიდის დარბეული ოფისის ვიდეო კადრები. გვაინტერესებს, შეძლებთ თუ არა ოფისის აღდგენა და მუშაობის უკვე სრულყოფილად გაგრძელება? ვერ შევძელით ჯერჯერობით, ან სამწუხაროდ კოვიდი დაგვიდასტურდა ნახევარ გუნდს იმის შემდეგ და ფიზიკურად ვერ ორგანიზდებით იმისთვის, რომ ეს გავაგრძელოთ, თუმცა ამ ზაფხულს, ან ისეთ პერიოდი ემთხვევა, აღვადგენთ ყველაფერს, გავძლიერდებით, ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ასეთი ინციდენტის გამო უარი ვთქვა ჩვენ საქმიანობაზე, პირიქით ეს გამოწვევად ვიღებთ ამ ყველაფერს და ორმაგი ენთუზიაზმით და ენერგიით გავაგრძელებთ იმისთვის ბრძოლას, რაც გქონია, რომ არის აუცილებელი ამ ქვეყნის მომავლისთვის. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი თაბაგარი თბილისი პრაიდის ხელმძღვანელი იყო.